მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველდღიური გადაცემა „კვირის აქცენტი“. დღეს ჩვენ ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის 4-წლიან, პრინციპში 3-წლიან მუშაობას შევაჯამებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქალაქის საკრებულოს უკვე ყოფილი დეპუტატი ევროპული საქართველოდან ზურა სადათიერაშვილი და არასამთავრობო ორგანიზაცია „დემოკრატ მეცხთა კავშირის“ წარმომადგენელი ჯაბან ათენაძე. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღეს განსაკუთრებით მინდა ყურადღება გავამახვილო თვითმართველობის დამოუკიდებლობაზე, რადგან ფაქტობრივად ამ 3-4 წლის განმავლობაში ეს საკითხი დღის წესრიგში არაერთხელ დადგა და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დაისვა იმასთან დაკავშირებით, ერეოდა თუ არა თვითმართველობის მუშაობაში სამხარეო ადმინისტრაცია, თუმცა ვიდრე უფრო კონკრეტულად დავსვამდეთ შეკითხვებს ამასთან დაკავშირებით, მინდა ზოგადი კითხვით დავიწყოთ. ზურა, თქვენ როგორ აფასებთ თვითმართველობის მუშაობის 3 წელს თუ 4 წელს, მოკლედ ამაზე რაღაცა ვერ თანხმდებით? შეფასებას რაღაც ცით ყველაზე საინტერესო ისაა თვითონ როგორ შეაფასეს თავის საქმიანობა იმ 12 ადამიანმა ხელისუფლებაში დეპუტატებს, რომ მოგეხსენებათ გააკეთეს განცხადება, რომ არაეფექტური იყო მათი საქმიანობა და ფაქტობრივად საკუთარი თავის ლიკვიდაცია გამოაცხადეს. რეალურად უარყოფითად შეფასდა საბოლოო ჯამში. ჩემ მხრიდან მე ვთვლი, რომ ეს ბევრად მეტი რამის გაკეთება შეიძლებოდა ქალაქისთვის, ბევრ რამის იგივე თემისთვისაც დარწმუნებული ვარ, ბევრად მეტი, ასე ვთქვათ, იყო საშუალება რეალურად, ფინანსებიც იყო, საკმაოდ დიდი ბიუჯეტი ჰქონდა როგორც ქალაქს, ისე თემს. რეალურად დაუშლიდა ხელს ამაში. იცით რა, საბოლოო ჯამში საბოლოო იდეების პრობლემა, ზოგადად საბოლოო ჯამში ალბათ ყველა მუნიციპალიტეტში ერთგივეა, რას აკეთებდნენ რეალურად, მოდი ვთქვათ, რა გაკეთდა? ასფალტი და განათება. იდეების დეფიციტიცა, კრიზისია იდეებში. რაც კეთდება გადით ქალაქში, იგივე დღეს თოვს, წვიმა, ჭაპი, ხო? რეალურად საქალაქო ტრანსპორტი არ არსებობს ქალაქში. რეალურად არ არსებობს კომუნიკაციები ნორმალური. ქალაქიდან ხდები ადამიანები. რა თქმა უნდა, ასეთი საკითხების მოგვარება შესაძლებელია ადგილობრივი ბიუჯეტიდან, თუმცა ამისი ნება. ბევრი ხარჯები იყო, რომლებიც ასე ვთქვათ, ჩემთვის პირადად დაუსაბუთებელი იყო. ვერავინ დამისაბუთებდა, შეიძლებოდა იგავლა იგივე ხარჯვით ნაწილში, ხო, ხელფასების თემა, პრემიები, დანამატები, საკმაოდ დიდია, ბევრია გაცემული, საკმაოდ რაღაც ისეთი დაუსაბუთებელი ხარჯები იყო, რომელიც შეიძლებოდა შემცირებოდა, იმის ხარჯზე რაღაც გაკეთება შეიძლებოდა. დიახ, მე მინდა მაყურებლისთვის გამარტო, რომ ჩვენ გვქონდა მცდელობა და მოგვეწვია გადაცემაში უკვე ყოფილი საკრებულოს წევრები უმრავლესობიდან, თუმცა ძალიან ბევრ მათგანს დავაკავშირეთ და თითქმის ყველა მათგანმა სხვადასხვა მიზეზი თუ არ იგვითხრა, ძალიან ბევრი კითხვა მათთან კავშირში და კარგი იქნებოდა, რომ მათგან მოგესმინა პასუხები. თუმცა სამწუხაროდ მათ არის სურვა გადაცემაში მოსვლა. ჯაბა, ზურა მახსენა საქალაქო ტრანსპორტი და მე მახსენდება თქვენი ინიციატივა, თქვენი ახალგაზრდების ინიციატივა საქალაქო ტრანსპორტთან დაკავშირებით, თუმცა ეს ვიდრე ამ საქალაქო ტრანსპორტთან დაკავშირებით გეტყოდეთ, ზოგადად თქვენ როგორ აფასებთ თვითმართველობის მუშაობას? კი ბატონო, მოგესალმებით, მესალმები თქვენს მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თვითონ შეფასებას, ზურას დავესესხებ და მეც მთელი გზა რომ მოდიოდი, მაგას ფიქრობდი ზუსტად. გამოვიყენებ მათივე შეფასებას, ანუ მათ თავადვე განაცხადეს, რომ გააუქმეს თავიანთი თავი და თქვენ ეს იყო მათინება, მოდი ესე რომ თავისუფლად დამოუკიდებლობა გამოცხადება მათინება რამდენად იყო. როდესაც საუბრობ დამოუკიდებლობაზე, დამოუკიდებლობის ხარისხზე ზუსტად ესეც მოქმედებს მაგის შეფასებაზე, იმიტომ რომ რამდენად დამოუკიდებლები იყვნენ ამ განცხადებაში. იყვნენ თუ არ იყვნენ, ისინი ყველანი არიან ამ ქალაქის მაცხოვრებლები და მათ შეეძლოთ, რომ ხომ არ შეიძლება ყოველთვის იმაზე იფიქრო და ის ილაპარაკო, რასაც გეუბნებიან, შენ ხომ ნაკონდე შენი პოზიცია. და საბუთებულად ვერ იტყვი უთხრეს თუ არა რამე. ხო, იქნებოდა თვითონ გადაწყვიტეს, რომ თავის მოწონების მიზნით ჯობდა, რომ არ შეწინააღმდეგებოდნენ უმრავლესობას და ეთქვათ ის, რასაც ამბობდნენ თბილისში მაგალითად, მაგრამ თვითონვე როგორც აფასებენ, იყვნენ არაეფექტურები, ამიტომ მოიყვანეს უფრო ეფექტური საკრებულო, რომელიც საწი უკვე კარგად იმუშავებს. დიახ, ამაზე საუბრად გვექნება შეკითხვები უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ახალი საკრებულოს მუშაობასთან დაკავშირებით. კი, აშკარად თავიანთ პირით განაცხადეს, რომ ისინი არ იყვნენ ეფექტურები. რაც შეეხება ჩვენს ინიციატივას, ჩვენ არაერთხელ
ამ 3 წლის განმავლობაში თუ 4 წლის განმავლობაში არაერთხელ მიმართეთ საკრებულოს, ზუსტად საკრებულოს, სხვადასხვა ინიციატივებით, თუმცა აბსოლუტურად ისეთი დამოკიდებულება იყო. შეხვედრაზე მოდიოდნენ და უშვათ. მოდით გულწრფელობისთვის ვთქვათ ის, რომ ეს დამოკიდებულება დასაყვეთური თქვენი მხრიდან იყო არა მხოლოდ უმრავლესობის დეპუტატების მისამართით, არამედ იყო უმცირესობის დეპუტატების მისამართით და რაც ჩვენ მასწრებოდით იმ შეხვედრებს, როცა თქვენ უმცირესობის წარმომადგენელ დეპუტატებს გააცანით ეს ინიციატივები და სწხობთ, რომ ეს ინიციატივა გაეკეთებინათ. მაგის მაგონდა, რომ როდესაც დღეს საუბრობთ, რომ ქალაქში არ არის საქალაქო ტრანსპორტი, ჩვენ ზუსტად შევახსენებთ მენელსაც, რომ შევთავაზეთ საკრებულოს დადგენილების პროექტი, რომელიც დაარეგულირებდა იმ საქალაქო ტრანსპორტს, რომელიც შემდგომში ეყოლებოდა ქალაქს. თუმცა არც ერთმა, არც უმრავლესობამ, არც უმცირესობამ არ ისურვა ამ საკითხის გატანა და ინიცირება. არ ვიცი, ალბათ იმიტომ, რომ დისკომფორტია შეუქმნა ადგილობრივ თვითმმართველობას. შეიძლება და აზრისკურად მოეკიდა ამ ანუ თვითმმართველობის თვითონ უმრავლესობიდან მოდიოდა ასეთი პასუხი, რომ დაუშვათ, რომ მაინც ამ შემთხვევაში ვერ მოხდება შეცვლა, არ აქვთ რესურსი და დღემდე ელოდებიან. აზრი არ ქონდა და თბილისის გამონათვალ ტრანსპორტს ელოდებოდნენ დღემდე. ხო, ეხლა მომავალშიც მაგას ელოდებიან. ხო, მომავალშიც ალბათ იმ ყვითელს ვერ მოესწრებით, ალბათ ნუ უფრო გამოსულიან. დადებითად ვლადიმერ ზეტკინიძემ განაცხადა, როცა უკვე მას უფლებამოსილება ამოეწურა სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში, რომ ეს ყვითელი ავტობუსების უკვე ასე ვთქვათ მეორადი, ასე ვთქვათ ავტობუსების საკითხი დადებითად ვერ გადაწყდა. როგორ ფიქრობთ, თუნდაც ეს საქალაქო ტრანსპორტის თემა რატო ვერ იქნა ინიცირებული საკრებულოში? ანუ თქვენ იდეების სიმწირეზეც საუბრობთ, აი თუნდაც თქვენი ოპოზიციის დეპუტატების მხრიდან თუ იყო შეთავაზება რაიმე კონკრეტული იდეის პროექტის? იცით რა, სალსახად, როდესაც ოპოზიცია რამე შეთავაზებს ამ მართლმულ იმ ტიპის საკრებულოს, როგორც ახლა იყო და სადაც აბსოლუტური უმრავლესობა იყო და ნებისმიერ ასე ვთქვათ საკითხს თავის ასარგებლოდ აზრი არ ჰქონდა რეალურად არაფრის, აი ძალიან ბევრ რაღაც მაგალითს მოვიყვან, თუნდაც იგივე დაუშვათ IP-ების შექმნასთან დაკავშირებით. IP-ს ქმნიდე, უსაბუთებდი, აზრი არ ხო შექმნას რაღაცას კონკრეტულ, არა ეს ქალაქისთვის დაუშვათ კარგი იქნება და რამდენიმე თვის მერე იგივე IP-ს აუქმებდნენ და ეს არის IP, რომელსაც უნდა ემუშავა მაგათ და ნებისმიერ ვერ გამიგრავდა, რა უნდა ემუშავა მართალი კითხვა. დიახ, ამ IP-ს სახელწოდება საქართველოს ქალაქახალხის მერის მდგრადი განვითარების სააგენტო. რა საკითხები იყო ისეთი? ჯაბა, თქვენ საკმაოდ აქტიურად მუშაობთ თვითმმართველობასთან. ბევრი ისეთი პროექტი გქონდათ, როცა თვითმმართველობის ბევრ საკითხს მოიცავდა თქვენი პროექტი და გარკვეულად მონიტორინგსაც უწევდით, შეიძლება ითქვას. რა საკითხები იყო ისეთი, რომელსაც ფიქრობთ თქვენ, რომ უმრავლესობის წევრებს ხელი არ უნდა ეწიათ და მხარი არ უნდა დაეჭირათ? იგივე დაუშვათ მაგ IP-ების შექმნასთან დაკავშირებით, იგივე დაუშვათ ის ჩვენ მანამდე საუბრობდით ის თავშესაფართან დაკავშირებით, რომელიც გააკეთეს და დღემდე ხო ცალკე თემა არის ეს და ძალიან დიდი დროის დათმობა ჭირდება მას, მასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუ წინასწარ არ ქონდათ ინფორმაცია, დაუშვათ რა რამდენი ბენეფიციარი ყავდა და ვისთვის აკეთებდნენ, მაშინ რატო აკეთებდნენ? თუ ქონდათ ინფორმაცია, რატო არავინ არ ცხოვრობს? ხო, შეიძლება ჩვენ ახლა არ ყავს უმრავლესობის წარმომადგენელი სტუდიაში, მაგრამ მინდა ციტირება გავაკეთო მამუკა მიქელაძის, რომელიც ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეა, მან ერთ-ერთ ხდომაზე, რომელიც ხდომაზეც უმცირესობის წარმომადგენელმა დეპუტატმა ისაკითხი დასვა და ესე ვთქვათ გაახსენა დეპუტატებს, თუ რას აკეთებდა ეს საკრებულო, მან გაოცებულმა იკითხა, რომ ჩვენ რას წარმოვიდგენდით, რომ ასეთი ადამიანი ქუჩაში არ მეყოლებოდა, ესე კი ანუ რაღაცა მომავალში ეყოლებოდათ თუ არა, გამოდის რომ რეალურად ასეთ ამაზე დაყრდნობით განახორციელეს პროექტი, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებული იყო. თამარ, ვიცი რომ მაგ ტიპის მუნიციპალურ თავშესაფრებს ბევრ ქალაქში არის, ევროპაშიც მინახავს რა. და როცა სტუმარი ჩადის დაუშვათ მუნიციპალიტეტს, შეიძლება დააბინავდეოთ. არა, ევროპაში არის. იდეაში ცუდი რამე არა დაუშვათ. მეორე საჭიროება, იცით რა არის, როცა ქალაქში ხავს ძალიან ბევრი სოციალური დაუცველი, როცა პრობლემებია ყველა რაღაც იგეთ იმის შექმნა, შენობის დადგმა, რომელიც რეალურად ჯერ ისეთ ადგილასაა, ნუ იქნება უნდა იმას. დიახ, სხვათაშორის ძალიან ძნელია ამ შენობამდე მისვლა, მით უმეტეს უამინდობის შემთხვევაში გზა ფაქტობრივად არის მიუვალი. ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა იქ მისვლა, წვნიან ამაში. დასაბუთებულად გაკეთე, საკმაოდ დიდი თანხაც დაჯდა.
დიახ, დახლობით 100.000 ლარზე იყო გამოცხადებული ტენდერი და ამ დრომდე 200.000 ლარზე მეტია ბიუჯეტი და გადახდა. ძალიან საინტერესოა, იგივე მაგალითისთვის თუნდაც ეს AIP, რომელსაც ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით უნდა ემუშავაკნებოდეს, იგივე სათნოების სახლი. როცა არ არსებობს დასაბუთება პროექტის, როგორ ფიქრობთ თქვენ, რას ეხრდნობიან უმრავლესობის საკრებულოს დეპუტატები, როცა ხელს უწევენ უნივერსიტეტთან მაქსიმალურად? აი, არანაირ საკრებულო შეიტანა ხელისუფლებამ და მისცენ ხმა, ეს არანაირ მე არ მახსოვს, არ ვიცი, ვერ გავიხსენებ, რომელიმე წევრს უმრავლესობის ხარი არ დაეჭირა რამე პრინციპული საკითხისთვის. რამეზე აი მე არ მახსოვს. ეს გამახსენება ასეთი საკითხი, როცა თუნდაც შენიშვნა გამოეთქვათ, რომელიმე შესაძლოა ხარი დაეჭირა, თუმცა რაღაცა კრიტიკული აზრი გამოეთქვა. არა, კრიტიკული აზრი რაღაცას იტყოდნენ ხოლმე, ხო, აი გეთახმები და ნუ მაგრამ რეალურად რამე პრინციპულისთვის წინააღმდეგობა გაეწეთ, მე არ მახსოვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რით იხსნით ამას, რომ ამ წლების განმავლობაში რეალურად უმრავლესობის წარმომადგენელ დეპუტატს კრიტიკული პოზიციები მერიიდან შესულ საკითხებზე და პროექტებზე თითქმის არ ჰქონიათ? ასე იყო, შეიძლება თქვა, სამწუხაროდ თემშიც, როცა თემის ესე ვთქვათ მშობლებს გადავავლეთ თვალი და არ ისე არ დაწყებულა ეგ მიდგომა უმრავლესობის მხრიდან. აბსოლუტურად ყველა დროს ეგრე იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად სუდ ტონად მიაჩნიათ ის, რომ შენ გავშენი მოსაზრება, შენ გაგშენი პოზიცია და რაღაცა შეიძლება არ დაეთანხო, თუმცა მაინც იყო იმ უმრავლესობის წევრი. ეს მიაჩნიათ სუდ ტონად და ამიტომ ყველა ერიდება, რომ გამოჩნდეს პოზიციისთვის. როგორ ფიქრობთ თქვენ? აა, როგორ ხდება ხო მატერიალობაში, მე არ ვიცი, თუმცა მე მგონი ის, რომ თქვან, რომ 10 დავშოთ ტბაზე 20 თანამშრომელი საჭირო არ არის და ხალხო სამი ადამიანის კარგი არის და დავზოგოთ ეს თანხა და წავიდეთ ეს თანხები სხვაგან გადავიტანოთ, ეს რო თქვან, ამაში ვლადიმერ ზედგინიძემ როცა თქვა ეს, მაშინ საკრებულო ხარი დაუჭირა, თუმცა როცა 20 კაც ნიშნავდნენ საკრებულო, იმასაც მხარს უჭერდა, როცა ამიდით გიორგი კოპაძე შეიძლება და საერთოდ არ ამგონი ახლა მაგას თუ იტყვიან თანხებს რო დავზოგავთო და სხვაგან გამოვიყენოთ, მაგას რო იტყვიან ახლა ვიღაცა დაჩაუსაფრთხდება და ეტყვის დედა ეს შე რატო თქვი და ამისთვის ვინმე პასუხს მოთხოვს, არ ამგონია რატომღაც თუ შეიძლება, არ ვიცი, ეგეთი მნიშვნელოვანი საკითხები არ იყო მანდის ეს განსახილველი, რომ რამის საფრთხეს წარმოადგენ და მაგათ პოზიციის დაფიქსირება. აი, სულ ხოთოთ ხოლმე, აი რატო არ მიეცი ხმა სულ? ხა თუ ამოიღებენ საკმაოდ ბევრი საკმისთვის მიმიცია ხმა, ბევრი არ მიმიცია. ბიუჯეტს არც ერთ არაზუს არ გავაძლევდი ხმას, იმიტომ რომ თვლი პოლიტიკური გადაწყვეტილება, არ თვლიდი რომ ეს ბიუჯეტი რაც იყო შესაძლებელობა რეალურად ქალაქს და მისაჯო. იყო რაღაც საკითხები, რასაც ხარს უჭერდი, რასაც, მაგრამ ისინი ვერ მეტყვია ვერცერთ საკითხს, რასაც ხარი არ დაუჭირეს. ვერცერთ, აი არ მახსენდება უბრალოდ. მე უბრალოდ ერთ-ერთ გადაცემაშიც ეგრეთ თქვი, რომ უმრავლესობის ძირითადი და ის ხათრით მისული დეპუტატების ძირითადი მოვალეობა არის, რომ მიჯდნენ და რაღაც ინიციატივებს ხარი დაუჭირონ, რასაც ეტყვია რომ უნდა დაუჭირონ, უნდა დაუჭირონ, რასაც არ არის დაუჭირონ. მაგრამ დეპუტატების კანდიდატებს არჩევენ იმის მიხედვით, რამდენად ესე ვთქვათ მორჩილები იქნებიან, მოდი ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ფაქტია, ეგრე ჩანს რა აბსოლუტურად, რომელი დეპუტატია, რომელიც გამოდის და აი პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით თავის პოზიციას ადასტურებს და ბოლომდე მიყავს თავის პოზიცია და მიყვება თავის აზრს. აი რა, მე არ მახსენდება ესეთ დეპუტატი, შეიძლება 1-2 იყოს. რომელიც უმრავლესობას გამოეთიშა, პირველი ეს იყო შალვა გოგოლაძე, იმიტომ რომ მისმა პარტიამ კოალიციაში იყო მისი პარტია, ირაკლი ალასანიას პარტიის წევრი იყო და როდესაც ალასანიამ დატოვა პოზიცია, მაშინ უკვე მასაც შეექმნა პრობლემები, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით, მანამდე მინდა გკითხოთ უშუალოდ აი კონკრეტულად ცალცალკე დეპუტატების მუშაობასთან დაკავშირებით. ზურა, აუდიტის ანგარიში მოხდა ასეთი რამ 2014-2016 წლებში, წერია აუდიტის ანგარიში, რომ ხარჯის დამადასტურებელი დოკუმენტაციის გარეშე გაიცა ანაზღაურება დეპუტატების, ეს იყო 410 ლარი თითო დეპუტატზე და საერთო ჯამში 2015-2016 წლებში 50.000 ლარი გასცა ადგილობრივმა თვითმართველობამ დეპუტატებზე. რაში ხარჯავდა ერთი აღებული, მოდი კონკრეტულად თქვენ რაში ხარჯავდით ამ 410 ლარს? თუ დავუშვათ, ხდებოდით მოსახლეობას, რაში იხარჯებოდა? ესა ჩვენი ხარჯები, ჩვენი ხარჯები, რაც შესაძლოა შეიძლება დახარჯოთ და შეიძლება ახალციხეში მაგ ხარჯი როგორ უნდა გაწერო?
დოკუმენტი შეიძლება ყოფილიყო. კონკრეტულად რა სიტყვები? კი ბატონო, აი მოგახსენებთ, რაც აუდიტის დასკვნაში წერია, ხარჯის დამადასტურებელ დოკუმენტს წარმოადგენს პირველადი აღრიცხვის დოკუმენტი, რომელშიც აღინიშნება დოკუმენტის ფორმის დასახელება, მისი შედგენის თარიღი, სამეურნეო ოპერაციის შინაარსი, რაოდენობა, ფასი, თანხა სამეურნეო ოპერაციაში მონაწილე მხარეთა დასახელება, დოკუმენტის სწორად გაფორმებისთვის პასუხისმგებელ პირთა ხელმოწერები და სხვა მონაცემები. ასე ამითითებული, ანუ რეალურად გამოდის, რომ არ არსებობდა დოკუმენტები საბოლოო ჯამში აგარიშ კეთდებოდა რომ ამდენ ადამიანს შევხვდით, ამდენ შეხვედრის ოქმები კეთდებოდა რაღაც, მაგრამ დოკუმენტი როგორ უნდა გაწერო თახის გახარჯვის, ეხლა მაგას ვერ ვხვდები მე მართალი. და კეთდებოდა ასეთი კი, რა თქმა უნდა, რაღაც ოქმები. კი. აი და შეხვდებოდით მოსახლეობას. ეხლა ეს არ იყო ხშირი და ეს არ იყო ასე ვთქვათ ყოველდღიური, მაგრამ ესე მსგავს დოკუმენტები კეთდებოდა. და ჯობა, თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად ყოველ ეხლა ზუსტად თარიღი არ მახსოვს, მაგრამ საკრებულოს ვაბარებდით ჩვენ ასე ვთქვათ ანგარიშს. დიახ, რამდენად აქტიურები იყვნენ დეპუტატები ადგილობრივებთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ანუ თქვენ ამ ქალაქში ხართ, ანუ რამდენად ხშირად ხედავდით მათ მოსახლეობასთან, ან გამომდინარე იქიდან, რომ ახალციხელები არიან, ახლ მოსახლეობასთან ისე შეხვედრებში, რა თქმა უნდა, ვხედავდით, თუმცა ისე, რომ განსაკუთრებულად აი კანონით გათვალისწინებულ ვადებში ხვდებოდნენ თავიანთ მოქალაქეებს, ეს არ იყო ასე, იმიტომ რომ ჩვენ როცა მოგვითხოვია თემის საკრებულოდანაც და ქალაქის საკრებულოდანაც ეს ანგარიშები, სულ ყველას აქ რაღაც ერთნაირი ფორმა რა. ხო, საერთოდ. შეხვდით აქ, დავილაპარაკეთ ამას, ამდენი ხელმოწერა გვჭირდება, წერი ამდენი ხელმოწერა, ხელმოწერილი არ ყველა ფორმა ოქმები გავს ერთმანეთს, რა თითქოს საკითხებიც კი ერთმანეთს გავს, გეუბნება სხვა პრობლემები, განსხვავებული პრობლემები არ არსებობს ქალაქში. აი, ზურა შეგიძლიათ გაიხსენოთ ისეთი საკითხი, რომელიც სწორედ ასეთი შეხვედრების შემდეგ დაგიყენებიათ პირადად თქვენ საკრებულოში. აი, ხა გამიჭირდება გახსენებები კონკრეტულად. ან თქვენი კოლეგების მიერ დაყენებული საკითხი, რომელიც ასეთი შეხვედრებიდან და მოსახლეობასთან აქტიური კონტაქტის შემდგომ გამოკვეთილა და მისი რაღაცა გადაჭრის გზები, კონკრეტულ შეხვედრებში ყოფილა, კონკრეტული ქუჩის პრობლემა ყო წარმოჭრილა ხოლმე სადღაც, ნუ ეხლა იქ დაუშვა სადღაც წყალი არ იყო, სადღაც კანალიზაცია ყოფილა ეგეთ შემთხვევაში, მაგრამ ეხლა კონკრეტულად ისეთი რომ განსაკუთრებული რაღაც ყოფილიყოს ვერ ვიხსენებ ეხლა. მოქალაქეებსაც არ აქვთ ისეთი დამოკიდებულება დეპუტატის მიმართ, რომ დაუშვათ ის რაიმის მომგვარებელი არის. ანუ ადგილობრივები დეპუტატებს ცალსახად აქვთ ყველა გარბის საბოლოო ჯამში გამერ გამგებელთან გარბიან, იმიტომ რომ საკრებულოს ახლა იციან, რომ საკრებულო ვერაფერს ვერ მოუგვარებს ისეც, რაც მათ აწუხებს და ყველა მიდის ან გამგებელთან ან მერთან და იმას მიმართავს. იქნებ იქიდან გამომდინარეობს მათი ეს დამოკიდებულება, რომ რეალურად დეპუტატები რომ ყოფენ მათი პრობლემების განსხვავებულ აცურაფიქს არაფიქსირებენ, უფრო სწორად ვერაფიქსირებენ, რატომაც ვერაფიქსირებენ, შეიძლება უფრო კარგადაც დააფიქსირონ, არაფიქსირებენ განსხვავებულ აზრს და როცა რამე პრობლემაზე მიმართავ, რამდენად შენ პრობლემას წამოწევენ წინ, ამიტომ ჯობია პირდაპირ მერს დაელაპარაკო და რომელსაც რეალურად ასერთან გაუძლებს საქმე. ანუ რეალურად თქვენ ამბობთ იმას, რომ დეპუტატების ამ თვალსაზრისით მუშაობას აზრი არ აქვს? არა, აზრი აქვს, უბრალოდ რაღაცები დასახვეწე და რაღაც სხვა იმაზე გადასასვლელი. აი, რას გულისხმობთ მაგალითად, თუნდაც დღეს არჩეულმა დეპუტატებმა არ უნდა თქვათ მიიტანონ თვითმართველობაში ადგილობრივების პრობლემები, ან რა მიიტანონ, რო არ მიაქვს, იმიტომ არ მიდის ხალხიც. არა, რომიც მიიტანონ, რას გადაწყვეტენ? რეალურად გადამწყვეტის მიმღებები უნდა გახდნენ, ანუ ინიციატორები უნდა გახდეს საკითხების დეპუტატების ერთობას უნდა შეეძლოს დაბლოკოს მერის. თუნდაც არ დაეთანხმონ ერთხელ რაღაცაში, არ დაეთანხმონ ამ მერს, რა მოხდება ერთი? კი ბატონო, აი არ დათანხმებაზე და მოკოთ აი ამ ერთობასთან დაკავშირებით საკრებულო უნდა იყოს საკმაოდ ჭრელი. მრავალპარტიული. აი დაახლოებით ბორჯომში რო იქნება, დაახლოებით ეგეთი. თუმცა იქაც სამწუხაროდ ჩვენს მუნიციპალიტეტში ეს ერთადერთია, სადაც ქართულობას არ ყავს რეგიონში. დიახ. ხო, მაგრამ იქაც სუდათი, ანუ იცით როგორ, იქაც ორპარტიულია, სუდად დალაგებულია, ხო? ანუ არ იქნება დაუშვათ, ანუ უნდა იყოს პოლიტიკური სპეკულაციების მინდორი, რომ იმუშაონ. დიახ, მე შემთხვევით არ მიხსენებია შალვა გოგოლაძე, ეს იყო შალვა გოგოლაძის, ესე ვთქვათ, кейსი, შემთხვევა იყო პირველი, როცა გაჟღერდა, რომ სამხარეო ადმინისტრაცია ერეოდა ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში და შემდგომ მაშინ მიც იყო საკრებულოს თავმჯდომარე კახა ბერიძეც აცხადებს, რომ პირველი მცდელობა გუბერნიიდან იყო სწორედ შალვა გოგოლაძესთან მიმართებაში, რომ ეს ადამიანი იურიდიული კომისიის თავმჯდომარეობიდან
გადაეყენებინათ. ამის შემდგომ იყო უკვე სამხრეთის კარიბჭის სტატია სექტემბერში, ჩვენ წერდით იმის შესახებ, რომ სამხარეო ადმინისტრაციაში წყდებოდა რეალურად ყველა მუნიციპალიტეტში საკრებულოს ხდომაზე გასასვლელი საკითხები. ამას შემდგომ მოხდა ის, რომ ლევან ლობჯანიძემ ადიგენში ეს არეხება ახალციხეს ღიად დაადასტურა ამის შესახებ და ძალიან ბევრი ფაქტი რომ აღარ გავიხსენო, ბოლოს შემიძლია თქვა ვლადიმერ ზედგინიძის განცხადებები, მას სამხარეო ადმინისტრაცია არ უხსენებია, კონკრეტული პირების ეწყლაში არ დაუდანაშაულებია, თუმცა ხა ის ფაქტობრივად ღია დალაპარაკდა ზეწოლაზე, აცხადებდა რომ რიგ პოზიციებზე ადამიანები არ დაანიშნეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზურა, მოდი თქვენ ორივესთან მაქვს ამასთან და რო დაენიშნინებინათ ზეწოლა აღარ იქნებოდა, ხო? ანუ ის რო შეთანხმებული იყვნენ ის ის კანდიდატურა ყოფილიყო რას თქვა? ანუ აი ეს და შეთანხმებინათ თქვენ ამას? არა, არ უნდა შეთანხმებინათ, ეს ცალკე თემა არის, რომ დაუშვათ რომ ერევა სამხარეო ძალიან ცუდი არის, მაგრამ საუბარი მას მერე რაც მოხდება და რაც შენ უკვე უფლებამოსილება აღარ აქვს, ეგ უკვე აღარაფერი არ მოაქვს რა მაგ საუბარს. ვლადიმერ ზედგინიძეს ამასთან დაკავშირებით მანამდე ვიდრე უფლებამოსილება ჰქონდა არ მანამდე რო საპირისპიროს უდასტურებს უყველას და შენ პოზიციაზე გახარ, არა არავინ არ ერევა და შენ დამოუკიდებელი ხარ და შენ რასაც გინდა იმას გადაწყვეტავ და მერე რო თურმე ვადა რო გაგივა და მერე იტყვი რომ უი ხალხო მე არ მაქმევანები რომ მანამდე ეთქვა ხმამ აღლა როგორ ვიქოთ თქვენ. მოდი პირდაპირ ვიტყვი რა, ვერ გაბედა არა, უბრალოდ ცდილობე რომ პირად კომფორტში იყვნენ რა და არ შეექმნათ ზედმეტი გაუგებრობა ვინმესთან რა. იგივენაირად არის დაუშვათ, როგორც აი საკრებულო მუშაობს, რომ ცდილობს რასაც ეთქვის უმრავლესობა და უჭიროს მხარი იმას, მოსახლეობაც ხეგრია, ის საკრებულოს მოსახლეობიდან მოდის, მოსახლეობაც რასაც თბილისი უჭერს მხარს, მოსახლეობაც იმას უჭერს მხარს და იმას მხარდამჭერია და იმას პოზიციას გამტარი არის ჩვენი მოსახლეობა, ხო? რატომღაც ჩვენ არ ვართ მიჩოულები, რომ რაღაცა შეიძლება კრიტიკული თქვა და მაინც მოგწონდეს მთავრობა, ეს რაღაც წარმოუდგენელია. საბოლოო ჯამში განსაკუთრებით წინა ადგილობრივი არჩევნების შემდეგ ყველა იყვნენ ვალში ხელისუფლებასთან. რას გულისხმობთ? რეალურად გახსოვთ 2016 წლის არჩევნები თქვენ გახსოვთ? დიახ, იმ გულისხმობთ იმას, რომ პირველ ტურში ვერ გავიდა ქართული ოცნება უმრავლესობით. დიახ, რაც შეეხება თვითმმართველობის დამოუკიდებლობას, თქვენი მუშაობის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით ამ განცხადებებს, უშუალოდ სამუშაო პროცესში რამდენად იგრძნობოდა ეს? დიახ. არა, საიდან? მანამდე დარეგებულები იყვნენ ალბათ. უკვე რეალურად ჩვენზე თავისთავად ზეწოლა ვერ იქნებოდა, ხო? და ოპოზიცია იყავს ხალხის რამდენიმე ადამიანი. რეალურად ჩვენი ამით ვერ ცვლიდით და ვერ ვერაფერს ვერ შეშვით, ხო? ეხა იმის იქით რა ხდებოდა? როცა არ გაქვს დადასტურებული ან იქ უნდა ყოფილიყავი დაგენა ხა, უნდა მოგესმინა, ხო? ან პირველ პირისგან გაგეკვეს. მე მსგავსი რამე არ გამეგია. თუმცა იგივე შალვა შემთხვევაში მისი გადაყენება იყო აშკარად, ასე ვთქვათ, ბევრი ჯდომსაც არ სიამოვნებდა ამის გაკეთება, მაგრამ მოუწიეთ გაკეთება. რაც არ სიამოვნებს, იმას მე არ გავაკეთე, ხო? შალვას გადაყენების შემდეგ უკვე პოზიციიდან ამ ყველაფერს მოყვა ქრონოლოგიურად ძალიან სწრაფად კახაბერიძემ საკრებულოს თავმჯდომარემ დატოვა პოზიცია და ფაქტობრივად ის ვერ შეეწყო, ვერ მოერგო იმას, რომ თვითმმართველობასთან, ანუ საკრებულოსთან შეთანხმების გარეშე წდებოდა ბევრი საკითხი. კახას განცხადება ყველაზე ესეთი ჩემთვის კახასთან მერტება შეთქვი საკმაოდ ღირსეული პიროვნებაა და ასე ვთქვათ ცალსახად დააფიქსირა თავისი აზრი. რას ნიშნავდა, ანუ რა გაჩვენა თქვენ მისმა გადადგომამ? ჩემთვის ნიშანი, ანუ თვლი რომ ალბათ კახა დისკომფორტს უქმნიდა მაგ ტიპის მუშაობა, ანუ როცა არ იყო აბსოლუტურად თავისუფალი და ეცადა ემუშავა, ჰქონდა მცდელობა რომ თავისუფლებამოსილების ვადის ბოლომდე დამოუკიდებელი ყოფილიყო. კახა შეგიძლიათ სამწუხაროდ მანაც უარი გითხრა გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. გადაწყვეტილების მიღებებში რო არიყვნენ დამოუკიდებლები, ერთი ნათელი მაგალითი, რასაც აი გარეთვალი ადვილად დააკვირდება და შიდა სამზარეულოში ვერ ჩაიხედება, არის ის ავშოთ მერის მცდელობა, რომ გადაღებული არის ტრესასრუტების ამბავი, რომ უნდა რომ ეყიდა დაუშვათ. არ ვიღაცამ აუგზალა ამის შეძენა და მიუთითა თურმე მერიას და საკრებულოს, რომ ამის ყიდვა არ შეიძლება, არ გჭირდება თქვენ ეს. ანუ ის ვერ თქვა, რომ მინ უთხრა კონკრეტულად დავის მაგალითად გავაცხო. თვითმართველობას გადაუწყვიტა ვიღაცამ, რომ ეს შეიძლება. ვიღაცამ უთხრა, თვითმართველობა ქალაქმა გადაწყვიტა, რომ მას ეს ჭირდება, თუმცა მერე უთხრეს, რომ შენ ეს არ გჭირდება, რომ თარიც.
60 მუნიციპალიტეტმა ერთად გადაწყვიტა, რომ სჭირდება ნაგვის მანქანა და ერთნაირი მანქანა და ერთად სესხის აღება სჭირდება ყველას. იცით რა? ერთმაშად აიღეს სესხები და იყიდეს. საბოლოოდ აი რა შეგიძლიათ გითხრათ, ანუ ესეთი ასე მუშაობა, ის რომ რეალურად გამოდის, რომ არ არიან ხო თვითმართველობები დამოუკიდებლები, რას აზიანებს მოკლედ? თუ ზიანდება ამ შემთხვევაში ის ამომრჩეველი, ის ადგილობრივი, ის მოქალაქე, რა შედეგს ქმნის რეალურად ეს თვითმართველობის მუშაობაში? საერთო რეგიონის ინტერესი ზიანდება, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმართველობა, ხო, იმიტომ რომ საცალკე ხო მთლიანობაში ქვეყანას აზიანებს, იმიტომ რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ უკეთ იცის რა ჭირდება მას, უკეთ იცის რა საჭიროა იმისათვის, რომ მისი რეგიონი დაუშვათ განვითარდეს, უნდა იცოდეს ყოველ შემთხვევისთვის და ყოველთვის ჩარევა რაღაც მნიშვნელოვან საკითხებში და გადაწყვეტილების მიღების პროცესზე გავლენის მოხდენა არ არის კარგი, ზღუდავს მის დამოკიდებლობას და არ აძლევს საშუალებას უფრო მეტი პროექტები განახორციელოს. ძალიან აი იცით რა, წინა საარჩევნო შეხვედრებზე ის ადამიანებს ხვდები. აი და აზრებ ოპოზიციის მოსვლას ცალკე ქალაქში, ცალკე მუნიციპალიტეტში. ხალხის ფული არ გექნებათ მაინც, არაფერს გააკეთებინებენ. ეხა ნახავთ ბორჯომირად ეს ჩავარდება. ანუ ადგილობრივებს აქვთ ეს დამოკიდებულება და ეს მოლოდინი, რომ თუ ოპოზიცია გაიმარჯოს, მათ ქალაქში არაფერი აღარ გაკეთდება. კი, ვინ ქნის ამ მოლოდინებს? ხო. თვითონ ქნიან ისევ ამ მოლოდინებს. თუმცა იმ საკრებულოებში, სადაც 2014 წელს წააგეს არჩევნები, ყველგან გზა მიიყვანეს, ყველგან ასფალტი, ანუ პირიქით წეთ პირიქით. ეს იმიტომ რომ სურთ რომ იქ მოიგონ აუცილებლად. და ანუ ეს ასე ვთქვათ, თავი მოაწონოს მართლმა გუნდმა იქ ადგილობრივებს, ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს ყველაფერი პირიქით მუშაობს. თითქმის იწურება ჩვენი გადაცემის დრო და ახალი მოწვევის საკრებულოსთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ამ შემთხვევაშიც უმრავლესობით არის დაკომპლექტებული საკრებულო, უმცირესობაში არიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, როგორ ფიქრობთ ეს ახალი მოწვევის საკრებულო რამდენად იქნება თავისუფალი? შესაძლოა ეს არის სრული თავისუფლების ხარისხი, თუმცა როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად გათავისუფლდება შედარებით, ანუ რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? რამდენიმე ახალი სახე არის, რომელიცაც როგორც პოლიტიკოსი და როგორც დეპუტატი მე არ ვიცნობ და ვერ ვიტყვი ისინი რას გააკეთებენ, თუმცა ძალიან ცუდია ის, რომ ოპოზიცია კვლავ ძალიან უმცირესობაში არის და არანაირ გავლენას, რეალურ გავლენას კი ვერანაირ გავლენას, უბრალოდ გარდა იმისა, რომ კამერების წინ გამოვა და რაღაცას გააპროტესტებს, ეს არის და განცხადებას გააკეთებს, ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს ზოგადად საკრებულოს მუშაობაზე. იმის მოლოდინი რამდენად გაქვთ, რომ ანუ რეალურად იმ საკითხებში შესაძლოა უმრავლესობის დეპუტატებმა გამოთქვან პროტესტი, ან თუნდაც განცხადებით შემოიფარგლონ რა საკითხებით მათ არ მოეწონებათ მერიის მხრიდან ინიციირებული, ანუ ამისი მოლოდინი რამდენად გაქვთ? დავდოთ რომ არ იქნება მაგას. მე არ მაქვს ამის მოლოდინი, რომ ის დეპუტატები, ვისაც მე ვიცნობ, რაიმეს წინაამდეგ წავლენ, იმიტომ რომ ეს დეპუტატები იყვნენ ისედაც დეპუტატები, ვინც თავში არის უკვე საკრებულოსი და ვინც გადამწყვეტი ხმები უნდა იქონიოს და გადამწყვეტი გავლენა უნდა იქონიოს დეპუტატებზე, ისინი უკვე იყვნენ წევრები და მათ არანაირი ზეგით არ დაუხელებია. რეალურად გადახდა შემადგენლობას წინა მოწვევის საკრებულოებში ქალაქზე მხოლოდ ერთი კაცია. ეს არის ამბარცუ ბაბოიანი. და თან ისეთი ხალხი არიან, ზუსტად ეგეთი აგზნარი ხალხია რა. რა თვალსაზრისით ამბობთ ამას, ანუ რა კუთხით აღნიშნეთ, რომ ქალაქის საკრებულოდან მხოლოდ ერთი კაცია? ხო, ხვდებით ხა, ანუ რეალურად ის საკრებულო არის აბსოლუტურად დაკომპლექტებული მუნიციპალიტეტის თემის მიერ, აბსოლუტური უმრავლესობით. რატომ? კომფორტულად არ ნამუშევარი. კარგად მუშაობდნენ. უფრო მორჩილები იყვნენ, ამას გულისხმობთ? ანუ ცოტა უფრო ნათელი რო გავხატოთ თქვენ და თქვა. ანუ იმ მერს აწყობს ეს საკრებულო. ხო, მაგრამ ჩვენ არც ქალაქის საკრებულოს უმრავლესობის წევრებისგან გვახსენდება კრიტიკული განცხადება. ხო, არა, მაგრამ ის კაც იმათან არის ნამუშევარი და ადვილია მათთან მუშაობა. თუმცა ეს საბოლოო შეფასებისას ერთიც უნდა ითქვას, რომ ცოტათი ოპოზიციაც ვინც იყო წინა საკრებულოში და ეხლა თვითონაც ცოტათი არიან კონფორმისტები თვითონაც და ბევრი საკითხიდან თავს იკავებენ ხოლმე, რომ ღია დააფიქსირონ და ხმამაღლა თქვენ ზუსტად იმ პრინციპით, რომ რა აზრი აქვს, რო თქვათო და ეს ყოველთვის ცუდად მუშაობს რა. კი ბატონო, და აი ბოლო შეკითხვა, რამდენად აქვს ხომ არ კარგავს აზრს ზოგადად თვითმართველობის არსი მოკლედ? არა, ისიც რა, არა, მივა ადრე თუ დრო უნდა ამას ყველაფერს თამარ. რამდენად მივდივართ? მივალთ. მე ვერ ვიტყვი რომ ციგად მუნაბიჯებია. ყველა შემთხვევაში ჩემთვის ახლა პირადად ქალაქის მუნიციპალიტეტის გაუქმება და შეერთება უკან განადგურნაბიჯე, მე ესე ვთვლი. მაშინაც ვაფიქსირებდი საკმაოდ ისეთი
კამათი ქონდა მაღაზიაში, სხვათა შორის ხშირი ბევრი ოპოზიციონერი დეპუტატისა და ხელისუფლების მოხრე დეპუტატიც მეთანხმებოდა ამ თემაში. ბევრი არ მეთანხმებოდა იმის ამბობდა, რომ ეხლა თავისუფლება მოიქნება მერეო. ანუ არ ვიცი, მერე თავისუფლება რა იქნება რა. ანუ მეთან ხელის ანუ მეტი თვითმართველობა იქნება და უფრო თავისუფალი იქნება. თავის დროზე ერთსაც თვითონ გვიმტკიცებენ და მეორესაც თვითონ გვიმტკიცებენ და რაღაც არასანდოობას აჩენს. არა, ეგეთი რაღაცა იყო ორკვირაში შეხვობას იძლეოდნენ იდეისას. იგივე რაღაც შექმნიდნენ, მერე გადააგავოქმნენ. რაღაცაზე გეკამათებოდნენ ამდენ კაცია საჭირო, მერე აღარ არის ამდენ კაცი საჭირო. თუმცა სხვა პერსპექტივა მაინც არ არის, მაინც განვითარდება. მაინც ესე წავა. მოითხოვს დრო იმას, რომ განვითარდეს და ხალხიც უფრო მეტად ჩაერთვება თვითმართველობის საქმიანობაში, დროთა განმავლობაში. ილუზია არა მაქვს, მაგრამ ის ჩაერთვება ის იქნება აქტიურად ჩვენ. მე მაინც მაქვს ნორმალური თავისი მედი. არა, თავისი მედი მეც მაქვს, მაგრამ იცით რა შესაძლო. ძალიან იგივე ევროპაში, სადაც ძალიან აქტუალურია ეს თვითმართველობები და მუშაობენ, იქაც ადგილობრივ თვითმართველობების არჩევნებში აქტიურობა ადამიანების საკმაოდ დაბალია. მიუხედავად აი წრევანდელი არჩევნები მაგალითად საკმაოდ დიდი აქტიურობით გამოირჩევა. კარგად. საკმაოდ დიდი მაგალითად ასპინძის მუნიციპალიტეტში. ბევრგან, სადაც საჭირო იყო, ყველგან კარგად ზიდეს ხალხი, პრობლემა არ იყო. იქ არ არის ეგრე ევროპაში. ევროპაში ვინც თვლის ვალდებულად თავს მიდის არჩევნებზე, ეს შემთხვევაში 30%-ზე მეტი არ არის ადგილობრივ არჩევნებში ევროპაშიც კი. მაგრამ ვინც მიდის არჩევნებზე, ის თვლის რომ ვალდებულია იმუშაოს, აქტიურად ჩართულია და ასე შემდეგ. ეგ მომივა, მივა ჩვენ ამამდე. მოკლე პერიოდში მოსახლეობის გააქტიურების იმედი, რამაც შესაძლოა. კარგი, ჯამაც ოპტიმისტია, მეც ოპტიმისტი ვარ. მაგსაკითხთან მიმართება შეიძლება. მე მომავალი თაობის იმედი მაქვს, რომ მათი თუ დარჩა ახალციხეში მომავალი თაობა, ეგაა ყველაზე ცუდი ხერხი. პერსპექტივა თუ დაინახეს, რა თქმა უნდა. ძალიან აი ძალიან წვრილმანდონეზე იგივე, არ ვიცი რა გითხრათ, საცურაო აუზი დაუშვათ. ამასიათ ერთ ახლობელმა მითხრა, რომ ახალციხიდან უნდა გადავიდე თბილისში, იმიტომ რომ იქ საცურაო აუზი არის და ბავშვს უნდა ცურვაზე ვატარო და რაღაცა გეთქვი ხო ხვდებით? ელემენტარული არა გვაქვს რა. თუნდაც ბოდიში, თუნდაც განეახლებინათ ეს საკრებულოს შემადგენლობა და მიეცათ შესაძლებლობა, რომ მეტი ახალგაზრდა და მეტი ახალი იდეების მატარებელი პიროვნებები შესულიყვნენ და იქნება მათაც გარჩევა. დამოუკიდებელი კანდიდატი მოშეს. ხო, დამოუკიდებელი თვითონ ადამიანებს არა. ადამიანებს არა შესაძლებლობაც მიეცათ რა საკრებულოსთვის, რომ იქნება და სხვა კუთხით ემუშავა და სხვანაირად ემუშავა. ეს ერთი და იგივე სახეები ხო ბოლო ბოლოს. საკრებულოს ადამიანს თვითონ დაუნდოდეს მის ფრა ჯაბა მე კიდე გეტყვი რა ანუ ინტერეგრი დამოკიდებულები ხო არა მე ვერქნები ხა სულეთია მათთვის რომ მივიდეს რა უნდა იყოს საჭირო ამისთვის უნდა იყოს მორჩილი არა ხო ხა მორჩილი რატო უნდა იყოს ხა ну ანუ თუ გა კრიტიკული შეხედულებები და არეთახმე მაშინ მაგ შემთხვევაში ვერ იქნება კანდიდატი და ეგ არის დიდი მადლობა მოკლედ ასეთი საუბრისთვის დამოკიდებულებად იყაროს რა პრობლემაა ვერ ვთქვი ხო აი ეგ უკვე არ არის ჩვენში ეგ უკვე აი რატო არ აი დამოკიდებელი კანდიდატად პოზიციის დაყენება კიდე რა და აქ უნდა ოპოზიციაში მივიდეს რა პრობლემაა მაგაშიც ვერ ხედავ რა ამასაც ერიდებია ფიქრობე რომ ძალიან პრობლემები შექმნება და ასე შემდეგ ექნებათ კიდევაც რა ექნებათ კიდევაც ვერ ბედავენ ამის გამო დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები მე ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობთ ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის სამწლიან მუშაობაზე შევეცადეთ შეგვეფასებინა თვითმართველობის მუშაობა ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ევროპული საქართველოდან ქალაქ ახალციხის უკვე ყოფილი დეპუტატი საკრებულოში ზურაბ სადათიანაშვილი და არასათავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირში კავშირის წარმომადგენელი ჯაბა ნათენაძე ჩვენ მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში დაგებრუნდებით განსხვავებული თემით და განსხვავებული სტუმრებით. გმადლობთ რომ გვიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმენით. ნახვამდის.